გაცილოთ ამ დროს მიუზიკ ბოქსის ეთერში სტარტი გასყოლაზე გემრიელი გადაცემა მარილი გემოვნებით მიხარია რომ კიდევ ერთხელ ხვდებით ერთმანეთს კიდევ ერთხელ გვაქვს შანსი წარმოგიდგინოთ ის უგემრიელესი კერძები რომელსაც სპეციალურად თქვენთვის და სპეციალურად ჩვენთვის ჩვენი მეგობარი მზარეულები მიკი და ნინო მოამზადებენ თანაც სად თურქულ რესტორანში ყველაზე გემრიელ თურქულ რესტორანში კაბადოკია პლუსი. პლუსი შემთხვევით არ დაერქვა ამ რესტორანს ძალიან ბევრი პლუსი გააჩნია. მაგალითად, ყოველი კვირის განმავლობაში ყოველდღიურად კერძები იცვლება. თქვენ შეგიძლიათ ყოველდღე ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი და ასეშემდეგ მოგზამდეთ და სხვადასხვა მენიუთი დაგკბეთ. მაგალითად, დღეს გავიგებთ თუ რა კერძები მოგვიმზადა ამ რესტორანმა და ვნახავთ თუ რას დაგვიმზადებენ ჩვენი კოლეგები ნიკი და ნინო. ასე წავაყვანთ. მე ძალიან გემრიელი გამოვა, წავედით. ქალბატონი მარინა ტრაპაიძე მელოდება მე. მოგესალმებით, როგორ ბრძანდებით? კარგად, მადლობა. ქალბატონი მარინა ტრაპაიძე, რესტორან კაბადოკია პლუსის მენეჯერი. ქალბატონი მარინა, რამდენი ხანია რაც არსებობს თბილისში ეს თურქული რესტორანი? კაბადოკია პლუსი არსებობს 2011 წლიდან აპრილის თვიდან. და მე ასე საერთოდ მომხმარებლის აზრი ისეთია, რომ ძალიან პოპულარულია. აჰა. ნუ ამ გადაცემის შემდეგ უფრო მეტად შეემატება პოპულარობა. იმედი გვაქვს, იმედი გვაქვს. აა რამ ინტერესებს? ანუ ძირითადად, ну, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის თურქული რესტორანი, ძირითადად სულ თურქული კერძებია. კი, სამზარეულო. კი ბატონო, სამზარეულო ძირითადად თურქული დატვირთვით მიმდინარეობს. ორი თურქი მზარეული ყავს. სპეციალურად ჩამოყვანილი თურქეთიდან. სპეციალურად ჩამოყვანილი თურქეთიდან, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ არა მარტო თურქები, ქართველებიც და სხვა ეროვნების ხალხი ძალიან კმაყოფილი არიან ამ სამზარეულოთი. ანუ გემრიელი სადილები მზადდება და ნუ აქედან გამომდინარე ჩვენს კმაყოფილები ვარ, ჩვენი მომხმარებელი რო კმაყოფილია. მთელი თებერვლის განმავლობაში ჩვენ ანუ კვირა დღეს ყოველ კვირას თებერვალს ჩვენ უმასპინძლდებოდით უფასო საუზმით. სადაც შეიძლება ოჯახებთან ერთად მოდიოდნენ ცოლ-შვილებთან და ამ ყუდრო გარემოში ატარებდნენ გარკვეულ 2 საათს. მე როგორც ვთქვი თქვენ განსაკუთრებული რამდენიმე საფირმო კერძი. კი, კი, არსებობს. დიდი მოთხოვნა. კი, დიდი მოთხოვნა სხვათა შორის. მიუხედავად ну ай ჩაულებრივი კერძებიდან ცოტა მაღალი ფასია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მომხმარებელი ითხოვს. თბილისში როგორც იცი, ეს არის ერთადერთი ობიექტი და თუ აპირებთ რომ უფრო გაფართოვდეთ სამომავლო. ეცეთ რა არის, გეგმაში საერთოდ გვაქვს. კი, ქსელის გაკეთება, მაგრამ კი, ქსელის გაკეთება გვაქვს. სხვა ქალაქებში საქართველოს. კი, კი, გვაქვს გეგმაში ეს ყველაფერი, მაგრამ ჯერჯერობით განხორციელება ცოტა, ну, ყოველ შემთხვევაში ჯერ ფაქტიურად ახლა აპრილში 2 წელია რაც ვარსებობდა, ძალიან პატარა პერიოდია დაფუძნებიდან დღემდე და ისე გეგმაში პერსპექტივაში გვაქვს აუცილებლად. მომეთევს გისურვოთ ქალბატონო მარინა, დიდი მადლობა მას მიძლობისთვის და დიდი მადლობა იმ კარგი გარემოსთვის, რომელიც დაგვახვედრეთ. დიდი მადლობა თქვენს, რომ მოგზანდით და დააგემოვნით ჩვენი კერძები. გამარჯობა. ესე იგი ჩვენ არ ვიცი თურქული სამზარეულო, შესაბამისად მაქსიმალურად გვინდა რომ უგემრიელესი კერძები დავაგემოვნოთ და ვენდობით ამ შემთხვევაში თქვენ გემოვნებას და იმ ჩვენი ორეულების გემოვნებას, რომლებიც შეარჩევენ ამ კერძებს. მადლობა. მადლობა. მოგლეთ მიკიდან ინომ უკვე გააკეთეს ავიაზე არჩევანი და შეუკვეთეს კერძი, რომელსაც სულ მალე შევთავაზებთ მათ, ნუ როგორც ყოველთვის ძალიან მშვიდები არიან. როგორც ყოველთვის, მაგრამ ჩვენ უფრო საინტერესო სამუშაო გველის მიკი მე და შენ, იმიტომ რომ ცელსიში და სამზარეულოს გავეცნობით. ამ არაჩვეულებრივი რესტორნის, რომელსაც დღეს ჩვენ ვეცვიოთ, კაბადოკია პლუსი. რომელიც მდებარეობს აღმაშენებლის 116-ში. კი ბატონო, მოგეხსენებათ ეს რესტორანი დიდი ხანი არ არის, რაც სტუმრობს ქალაქ თბილისს, მაგრამ ყველასათვის კარგად ცნობია თურქული სამზარეულო და ყველას ძალიან უყვარს ჩვენი მეზობელი ქვეყნის სამზარეულო, რომელიც არაჩვეულებრივია და ყოველთვის გამოირჩევა თავის მრავალფეროვნებით. ხმელთაშუა ზღვის სანაპიროები, კარგი კლიმატური პირობები, უგემრიელესი ნაციონალური კერძები და უამრავი ღირსშესანიშნაობა. თურქეთს ყოველწლიურად მილიონობით ტურისტი სტუმრობს. ეგეოსის ზღვის სანაპიროზე შეგიძლიათ ანტიკური კულტურის ძეგლებისა და ძველბერძნული და რომაული ნანგრევების დათვალიერება.
სტამბულში ბიზანტიის არქიტექტურას გაეცნობით. კაბადოკია აუცილებლად მოხიბლავთ კლდეში ნაკვეთი ქალაქებითა და ვულკანური ლანდშაფტებით, რომელიც იუნესკოს მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა სიაშია. ტურისტებს კი ალბათ ყველაზე მეტად ლამაზი სანაპიროები და გემრიელი სამზარეულო იზიდავს. ჩვენ აუცილებლად უნდა გადავინაცვლოთ ამჯერად ჩვენ უფროს მზარეულთან, რომელიც დღეისთვის შემოგთავაზებს იმ კერძის მომზადებას, რომელიც შეუბეთეს ნიკიმ და ნინომ. მოგლეთ, კაბადოკია პლუსის შეფ მზარეულთან ერთად ვიმყოფებით ახლა ამ წუთში ჩვენ. ბატონი სულეიმან ასლანე მინდა წარმოგიდგინოთ, მეგობრებო, და მე, რომელიც ერთგვარად მითითებებს მოგვცემს, თავადაც მოგვეხმარება იმ კერძის მომზადებაში, რომელიც მიკინდა ნინომ შეუკვეცეს სულ ცოტა ხნით. ბატონო სულეიმან, ნინოს ლაინტერესებს. მერაბა. ასე მიუსალმა კიდევაც თურქულად. და ბატონო სულეიმან, რა კერძს მომამზადებთ დღეისთვის? ჩვენ აგეთებს ლაჰმაჯუნ. ლაჰმაჯუნ. თურქული პიცა ყია, თავის. თურქული პიცა უნდა მომამზადოთ დღეისთვის. ხედავთ ალბათ გუმელიდან როგორ გამოდის, მომზადებული უკვე, ნახევრად მომზადებული უფრო სწორედ ლაჰმაჯუნ. და ჩვენ ამჯერად გავაცნობთ იმ წესებს, რომელიც უშუალოდ გვჭირდება ახლა ამ კერძის მომზადებაში და რა კომპონენტები და რა ინგრედიენტები გვჭირდება. დავიწყოთ მომზადება, ბატონო სულეიმან. შეიძლება 1 მეგავატი თავდეთ. ესე იგი, ეს მიშლის ხელს. რა მომართა? მე გასწავლე, მე ვიცი უკეთესად ამის გაკეთება. ალბათ ხდები ჩემი ხელის მოძრაობაზეც, რომელიც პროფესიონალურად ვაკეთებ, როგორ გადავა სულეიმან მაგრა ისევ ცდილობ. და მუშტები. გავაკეთო, მეგონი კარგად მაგალია და ჩემზე წულოსაც შევიდან. მეგონი კარგად გავაფხელე. ხო, რაღაც ჩემზე გასწავლე. კაი, ჩემი ცუდია, ხო? ისეც კაი. აჰა, ძალიან კაი ყოფილა. როგორც გავარკვიეთ, აქ არის ვაერლესი. შესაძლოა უსადენო ინტერნეტი, ჩვენ შეგვიძლია ფოტოები გადავიდეთ. ფოტოები გადავიდეთ. აბსოლუტურად პირდაპირ. და როგორ მიყვარს მე ფოტოები გადავიდეთ. არის ჩვეულებრივი გარემოა, არის ჩვეულებრივი მუსიკა, გემოვნებიანი. აგერ აკვარიუმი, ცოცხალ თევზებს დაცურავენ და ჩვენ შეგვიძლია აქედანვე ამოვიყოთ და მოვკლათ და გავაკეთოთ ის კერძი, რომელიც ჩვენ უკვე მოვამზადეთ, ეს ყოველგვარი ხუმრობით რა თქმა უნდა. ჩვენ როლს დავალოდებით ახლა იმ მიმტანებს, რომლებიც მოგვიტანენ ან მიკის და ნინოს, რომლებიც მოგვასმევენ იმ კერძებს, რომელიც ჩვენთვის გაამზადეთ. საინტერესოა, რა იქნება ეს კერძები? იცი რა, იმიტომ რომ ჩვენ შევუკეთეთ ძალიან გემრიელი რაღაცეები, ჩვენ ხო არ ვიცნობთ ახლა რეალურად თურქულ სამზარეულოს. სამზარეულოს შესაბამისად მე ჩვენ მეპარება, რომ სპეციალურად ჩვენთვის რაღაც განსაკუთრებულს და გემრიელს მოვამზადებთ. ეხლა მე დღეს ამოვიკითხე ასეთი რამ, სანამ თქვენთან რესტორანში წამოვიდოდით, მე წავიკითხე, რომ საერთოდ თურქი მზარეულები ცდილობენ, რომ თავარი კომპონენტის გემო კერჩი არ დაკარგონ და შესაბამისად ცდილობენ, რომ ნაკლები სუნელები და სოუსები გამოიყენონ. ამ შემთხვევაში ეს ხო ნამდვილი ტრადიციული თურქული კერძია? ერთი კუთხის კერძია, და ერთი კუთხის კერძი. აი მაგალითად, როგორც საქართველოსში სხვადასხვა, ასე ვთქვათ, რეგიონებს კუთხეებს თავიანთი მახასიათებელი კერძი აქვს, ისევე თურქეთში ერთ-ერთ. აი მაგალითად, მეგრელებს მწარე ენა აქვს და ყველა საჭველი მწარე. განსაკუთრებით კბილეული, ვიცი რომ ძალიან მრავალფეროვანია და ფახლავა, ხალვა, ბაქლავა. აი მე ყველაფერი. ლახა თურქუმზე სხვადასხვა არის, მე ვიცი ლეგენდა. რომ თურმე ერთი სულტანი ყოფილა შეყვარებული ერთ გოგოზე და უნდოდა რომ ძალიან შეყვარებოდა იმ გოგოს, ხო, ეს სულტანი. ამიტომ ამ სულტანის თეორია იყო ისეთი, რომ ყველა გზა ქალის გულისკენ გადის კუჭიდანო. და დაამზადებინა თავის მზარეულს ეს ლახა თურქუმი და ის შედეგადაც მოიგო ამ გოგოს გული. და თქვენი საყვარელი კერძი რა არის? ქართული სამზარეულოდან ყველაზე საყვარელი? სამზარეულოდან ხინკალი.
კი. მოკლედ რას ვაკეთებთ ახლა ჩვენ? ახლა ჩვენ ვაკეთებთ ფიდე, მეორე არის ჩვენი თურქული ფიდეები არის. ელაკი იგივე, მაგრამ უფრო სანაირად არის. აა, აქემატება ყველი? კი, ეს არის თურქული ყველი, ხაშარია. 40% ის არის ნიაი. შეიძლება გავხსნათ? კი. Kalpten kalbe bir yol varsa bu aşktır elbet. ეს თვითონ ფორმა სხვანაირი აქვს, ხო უკვე ამას, უფრო გრძელია და უფრო აი აჭარული ხაჭაპური ძალიანს გავსა, ხო? აჭარული ხაჭაპური. ნინო, შენ რაღაც ძალიან ის ახა, გაწვიცნობიერებული ხარ რომ თურქულ სამზარეულოში და იმიტომ რომ მე ნამყოფი ვარ თურქეთში, სხვათაშორის, ხო, და ძალიან დიდ პატივცემ თურქულ სამზარეულოს, განსაკუთრებით კვილეოს და აი ესეთი კერძები ჯერ არ გამისინჯავს. თურქული სამზარეულო ასწლეულობის მანძილზე ვითარდებოდა. კულტურის, ადათებისა და ცხოვრების წესის გათვალისწინებით ჩამოყალიბდა თანამედროვე თურქული სამზარეულო. საკვები და მისი მომზადების წესი აქ მკაცრად განსაზღვრულია. არსებობს აკრძალული საკვები, ანუ ხარამ, და ხალალ, ანუ ნებადართული. საკლავის კვება და დაკლაც აქ მუსულმანური სარიტუალო წესით ხდება. თურქული სამზარეულო დიდი პოპულარობით სარგებლობს მთელ მსოფლიოში. ყველასათვის საყვარელი თურქული ყავითა და ჩაით დაწყებული უგემრიელესი ტკბილეულით დამთავრებული. გამოირჩევა მრავალფეროვნებით და ნებისმიერ გემოვნებას დააკმაყოფილებს. ماشي, მოდი სანამ ეს კერძი გამოცხობა და გამოვა უმენი და ჩვენ გადავინაცვლოთ იქით ხარეს, სადაც უნდა მოვანძოთ კერძი, საფირმო კერძი, რომელსაც ხალხის თქვენი სახელები აქვს. ჩავი. გადმოვინაცვლოთ ყველაზე ცხელ ადგილას სამზარეულოში, ნაკვერჩხალიც კი შეწკინებულია ამჯერად და დავამზადებთ იმ კერძს, რომელსაც უფრო სწორედ ჩვენი მთავარი მზარეულის სახელი ქვია. სულეიმან. სულეიმან. ასლან. მანამდე კი მარილი გემოვნებით. ჩვენ კადრში ვხედავთ სუნელირებულ ხორცს. ეს არის ხორცი, ეს არის ხორცი. ეს არის ნინო ხორცი, რომელიც არის სპეციალურ სუნელებში ამოვლებული, დეტალებში ამ შემთხვევაში ძალიან მეტი მანდილი გაგვარდა. ეს კი პატარა მძლავრია. ჩვენ გჭირდებით, ეს რა არის? ეს არის კატრონის ყმა. ფოთაშორის მე შეახსენებ რომ ჩვენ ვიმყოფებით თურქულ რესტორანში კაბადოკია პლუსი, რომელიც მდებარეობს აღმაშენებლის 116 ნომერში. მარილი გემოვნებით. მოგეთ გრძელდება ჩვენი გადაცემა საყოველდღიოდ მარილი გემოვნებით, რომის ნახვა შეიძლება დუნაპირზე Music Box-ის ეთერში და ამჯერად სანამ უკვე მომზადდება საფილმო კერძი სახელად სულეიმანი. სულეიმანი ამავე რესტორანში ჩვენ მოდით ცოტა ხნით გადავინაცვლოთ უკვე სამზარეულოს მესამე ნაწილში და მოვაბზოდოთ ნამდვილი თურქული შაურმა. მერაბა. მერაბა. А, ქვენი სახელი? ბესო. ბესო? ბესო. ბესო, რა თქმა უნდა, შეძლებ ქართული სახელი. ბესოს მილა. წინ შაურმისკენ. მოკლედ ამ ნამდვილი თურქული შაურმის მომზადებაში დაგვეხმარება ბატონი მესუტი, რომელიც კაბადოკია პლუსში სწორედ განსაკუთრებულ ყურადღებას თავისი შაურმის სპეციფიური მომზადებით იპყრობს ხოლმე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ესე იგი, შეუძლებთ უკვე შაურმის მომზადებას. პირველ რიგში უნდა შეიცვალოს კარგად ხორცი. რისი ხორცია ეს? ეს საკონის ხორცი არის. ნახევარი ფარში საკონის ხორცი, ნახევარი ხორცი ფრილად დაჭრილი და ფრილად დაჭრილი დუმა. ეს დუმა. ლავაში? ხო. მე შეიძლება. შეიძლება და ამას სამზადებს. კი, აუტლაის შოუმას სამზადებს. ისკენდერია. ა
აჰა არა და მინდოდა ჩემი ხელებით შემომეხვია ეს შაურმა მაგრამ დაბაში ესეთი განსხვავებული შაურმა მომამზადებს ჩვენ დღეს. სამწუხაროა მიკი რომ გიორგი არ ქვია შენ. ნინო მარმე, გიორგი შენც რო გერქვას, წმინდა ნინო და წმინდა გიორგი მოგეხსენება კაპადოკიიდან იყვნენ. თუმცა მე მქვია მირიანი, ნამდვილი სახელი შენ მოგეხსენება და შესაძლოა არა ნაკლებია გიორგი ნინო და გეთქვა. ინტერიერზე მინდა ვილაპარაკო რომ არაჩვეულებრივი ინტერიერია, სხვა შეიძლება თავი მგონია საკუთარ სამზარეულოში. და ცხოვრება. კი, ნამდვილად აი, როდის გამეხარდება? დღესვე. ხუთში როცა კენჭი. სხვა შეიძლება მაყურებელს შევახსენებ კიდევ ერთხელ მისამართს, ეს არის აღმაშენებლის 116 ნომერი, შეგიძლიათ მოგზანდეთ და დააგემოვნოთ მართლაც რომ უგემრიელესი თურქული კერძები თუ გიყვართ, რა თქმა უნდა, რაღაც განსხვავებული და განსაკუთრებული მიიღეთ. ინტერიერი დაგხვდებათ ძალიან კარგი. როგორც ინო მაგნიშა ძალიან კუდრო და თავს ნამდვილად იგრძნობთ ისე როგორც სახლში. შეგიძლიათ სევზებსაც კი მიადევნოთ ბაღური, აკვარიუმებში მოთავსებული. თუ რა თქმა უნდა გაგიმართლა და აქ ადგილი დაგხვდეთ, იმიტომ რომ სულ რაღაც 5-10 წუთის წინ, ახლა უკვე გვიანი დროა. 5-10 წუთის წინ აქ იყო სავსე მაგიდები და ძალიან ბევრი ხალხი იყო. ქართველები, უცხოელები, თურქები, ძალიან ბევრი ადამიანი შემოდის აქ ყოველდღიურად, განსაკუთრებით ლანჩის პერიოდში არის თურმე, ძალიან გადატვირთული აქავრობა და თავდება უცხო საჭმანი. აი დაახსნათ რომ გადავხედოთ, აღარაფერი აღარ არის დარჩენილი. მიკი, ნახე მიკიდანინო რა დღეში არის? ჩვენ დაუბრუნდით ჩვენ თავარ ზარეულს, რომლის სახელობისაც გახლავთ თავარი კერძი სულეიმან ასლან და ახლა შევხედავთ თუ რა ლამაზია ეს ყველაფერი. ამის ჭამაც არ მოგინდება, მოგინდება რომ სადმე თაროზე შემოდო და სხვა არაფერი უყურო უბრალოდ. დროა ვფიქრობ მიკი რომ დავაგემოვნოთ ეს ყველაფერი ჩვენ და გადავინაცვლოთ უკვე ნინოსთან და მიკისთან. მივართვათ ეს ყველაფერი და თუ რამეს დაგვიტოვებ და ავსებთ ჩვენ თვითონ რამე შეგვიდეს. იქნებ შეიძლება დაგვჭეს რამე, მოგვჭეს. წავედით. წავედით. იმის აირი გიტნას და თრალან. ჰეი. ჰეი გიდი აღმაშენებლის 116-ში მდებარე რესტორან კაბადოკია პლუსში შეგიძლიათ ყოველდღე მიბრძანდეთ. დილის 10 საათიდან 23 საათამდე. აქ მოსულებს აუცილებლად გაგიმასპინძლდებიან ნამდვილი თურქული ჩაით და ყოველდღე ახალი მენიუ დაგხვდებათ. შაურმას, ფახლავას, ლახმანჯოს და უამრავ ნაცნობ თუ არც ისე ნაცნობ კერძს აქ პროფესიონალი თურქი მზარეულები ამზადებენ. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რესტორან კაბადოკია პლუსში იყენებენ მხოლოდ ახალ პროდუქტებს. გაყინული თევზის ან ხორცისგან დამზადებულ კერძს აქ ვერ ნახავთ. ყველაფერი ახალი და ნატურალურია. მეგობრებთან ერთად წასვლას თუ გადაწყვეტთ, გაითვალისწინეთ, რომ ასლარზე ზევით შეკვეთისას რესტორანი კაბადოკია პლუსი საჩუქრად მოგართმევთ დამატებით კერძს. საუზმე, სადილი, ლანჩი თუ ვახშამი, დღის ნებისმიერ მონაკვეთში შეძლებთ თქვენთვის სასურველი კერძის შერჩევას. ესე იგი, როგორც ხედავთ, 5 კერძი გვაქვს ჩვენ მომზადებული, რომელიც მე და მიკიმ, რა თქმა უნდა, ჩვენი შეგზარულის დახმარებით სულ რაღაც 20 წუთში დავამზადეთ. 6 კერძი. 6, ხო. Ну, ам пидес მე ერთი და იგივე კერძი გვაქვსლი. მიხედავთ იმისა, რომ ეს კვალიტარი და ის ხორცით, მაგრამ მაინც იყოს 6. კი ბატონო, ჩავთვალოთ ეს კერძები. ესე იგი დორადო. დორადო იგივე ჩუბრი, ჩუბრა, ლახმანჯო, პიდე, ყველით და ხორცით. ასევე შაურმა უჩვეულო ფორმით წარმოდგენილი თქვენთან. შაურმა კეცზე შეგვიძლია უწოდოთ. და თამამად საფირმო კერძი, ესე იგი სულეიმან ასლანი, რომელიც თავად შეფუნზარეულმა დაგვიმზადა და ისევე სახელი ეწოდება ამ გრანდიოზულ კერძს. შეხედეთ. სულეიმან ასლანი. საინტერესოა ნინო და მიკი აი ამ ყოველფერს როგორ შეხვდებიან. ცირა, მე მგონი აპლოდისმენტებითაც კი შეხვდებიან, თავარი ჩვენ დროულად მიუტანოთ მათ, რომ არ დაიხოცონ მშივრე. მიკი, მე ამ ყოველფერს ხელში ვერ დავიჭერ, იმიტომ რომ აუცილებლად წარმოებაც და განსაკუთრებით აი ამ ხელა კერძს. აი ეს კერძი მინდა რომ ჩემი ხელით მივართო მათ. არა, გთხოვ, მე გთხოვ ძალიან რომ მიმტანები გამომიკანოთ და მათ გთხოვოთ დახმარება რომ დაგვეხმარო ნაკეთობის მიტანაში. ჩუპრა მაინც მიმატანია. არა. კარგი. მოკლედ.
მივტანები, მივტანე ახლა იმ კერძს, რომელიც ჩვენ დავამზადეთ მიკისთან და ნინოსთან. ჩვენ კი აქედან მათ რეაქციებს დავაკვირდებით აუცილებლად. Ვაუ! სურნელიც რაღაცნაირი მოვიდა, ხო? ნინო, რაღაცა დავამზადე საუცილებლად. მოგლეთ მე კიდევ ერთხელ შეახსენებთ, რომ ჩვენ ვიმყოფებით კაბადოკია პლუსში, რომელიც მდებარეობს აღმაშენებლის 116 ნომერში. აუცილებლად ეწვიეთ ამ რესტორანს, თურქულ რესტორანს, რათა თქვენც დააგემოვნოთ ეს უგემრიელესი კერძები, რომელიც მართლა ძალიან დიდი სიყვარულით არის მომზადებული იმ ზარეულების მიერ, რომლებიც ყველაფერს დებენ მასში. თავიანთ ენერგიას, თავიანთ ცოდნას, თავიანთ ფანტაზიას შეხედეთ. აგემრიელი კერძებია და რა ლამაზი კერძებია. და მე არ შემიძლია არ შევაქო მიკი და ნინო, რომლებმაც შეარჩიეს ეს კერძები ჩვენთვის. Ну, факе, მადლობა და არ გათიმუშავეს. ნამდვილად. ეს იყო გადაცემა. მარილი. გემოვნებით. ასე რომ, მომავალ შაბათ სკრის ნახევარზე Music Box-ის ეთერში ყველაზე გემრიელი გადაცემით მე და მიკი ისევ და ისევ დაგიბრუნდებით. დროებით.